Mogli sam nabiti mnogo brego. Bolo što se ga malo baš sa pondo bi žev za tehnologiju na kompanije mada small cap ima. A gre to je za lijena i cija, na ti pa se sak znovu lad ga izrda. Tako je to, a se tko ko uvori veli u divo pazari, pevri pikrov darom es mudmivi, mudmivi procesi ih nebo tam zrdis. Sa je to a se situacije u širu deset bazar zalijan iz deba. Hvala zgonijalo je esi hrepsavac usasrulo ndgomare obis sahes, rodisat sulga iz debijan usasrulot, esti kompanijevi. Magram adre tu gujan dgeba iz momenti rodisat investorebi šija pasebe da rodisat darcmundebijan ro საკმაოდ overvalued არის ბაზარი, მაშინ ხდება კორექცია. ეს გადაფასების მომენტია, ამ შემთხვევაში იყო საპროცენტო განაკვეთების ზრდის მოლოდინი. ანუ მოლოდინი იყო რომ საპროცენტო განაკვეთების საგრძნობლად გაიზრდებოდა, რადგან ფედი და ფედერალური ბანკი, არა მხოლოდ ფედი, აგრეთვე ფისკალური პოლიტიკის ნაწილი იყო ძალიან ასე ვთქვათ შერბილებული და ამის ფონზე ბევრმა გადაწყვიტა რომ იქნება ინფლაცია და საპროცენტო განაკვეთების რაღაც ნაწილი სწრაფად აისახა, თუმცა ახლა რაღაც დონეზე დაპაუზდა, თუმცა მოლოდინი როგორც უკვე გითხარით არის საპროცენტო განაკვეთების და შესაბამისად მოლოდინმა საკმაოდ დაიწია ფასმა. კარგი კორექცია იყო ბოლო რაღაც პერიოდის განმავლობაში, საგრძნობლად დაიწია, ზოგიერთი ძალიან ძალიან დავარდა. Large cap-ების რაღაც ნაწილი, ის კომპანიები რომლებიც პანდემიის დროს აიწინენ და ბევრი ფიქრობდა რომ ეს ახალი რეალობა და ტექნოლოგიურ კომპანიებზე მუდმივად იქნება შემდგომში მოთხოვნა, მათი ფასებიც საკმაოდ გაიზარდა, თუმცა ახლა ზოგიერთი მათგანის დაეცა განახევდა და უფრო დაბლა დაეცა. მე მაქვს ძალიან დიდი კომპანიები მხედრობაში, რომელთა და კაპიტალიზაცია არის 50 მილიარდი, 60-70 მილიარდი. Small cap-ები მაქვს უფრო დაბალი დაბალი კაპიტალიზაციით მხედრობაში. Და ახლა ფიქრობ, რომ საკმაოდ კარგი შესაძლებლობა რომ ინვესტორებმა small cap-ების ზოგიერთი ასე ვთქვათ პატარა კომპანიების აქციები დაემატონ, ფიქრობ ძალიან კარგი შესაძლებლობა. ეხლა ეს ჩემი რჩევები და პროგნოზი კი არ არის, ნუ ჩემი ასეთი როგორც ერთ-ერთი ინვესტორის, რომელსაც საკმაოდ დიდი პრაქტიკა აქვს ფონდ ბირჟებზე ბოლო რამოდენიმე წლის განმავლობაში და საკმაოდ კარგი შედეგიც მაქვს ბოლო 2014 წლის შემდეგ ერთ-ერთ პორტფოლიოში, რომელიც დავაფუძნე პერფორმანსის გამო, მაქვს 23% წლიური მომგებიანობა ყოველი წელი. ანუ ეს როგორ ზოგჯერ შეიძლება მეტი იყოს 23-ზე, ზოგჯერ საშუალო წლიური მომგებიანობა მხედველობაში და აგრეთვე საეშოქმენი რამოდენიმე წლის საინვესტიციო კაპიტალი კომპანია, სადაც საკმაოდ კარგი ზრდა გვაქვს. წინაცას ჰქონდა 53% მომგებიანობა 2020 წელს პანდემიის პირობებში, იმის წინაც რა თქმა უნდა მომგებიანი იყო და სულ რამოდენიმე წელია რაც შეხვენი. ეს და ყავს რამოდენიმე პარტნიორი, ძალიან კარგი ადამიანები. ჩვენს პორტფელში, ინვესტიციო კაპიტალის პორტფელში არის ეს რამოდენიმე small cap-ი, მეც და კორექტიდან რა თქმა უნდა, თუმცა მე პანდემიის პერიოდში არაფერი არ მეყედია, ასე ვთქვათ 2020 წელს და იმის წინ საკმაოდ დიდი ანუ იმის წინ მქონდა ნაყიდი თავიდანვე პორტფელში შეყვანის, ანუ პანდემია დაიწყებოდა, პანდემიამ ძალიან პოზიტიური ასე ვთქვათ ამ აქციებზე პოზიტიური გავლენა ჰპოვა. Тумца ехать что-то до корректирне, то амас ратов сауру, мам полапес, то рагат донезе смолка пепиарте, бля, ше либо шерчива залиен карги компания бис акция бис, румле бис мома варши, че садзлова
საკმაოდ წარმატებული იყვნენ, საკმაოდ დიდი ზრდა და ეხლა არის დიდი შესაძლებლობა. ზუსტად არავინ არ იცის, იგი მომავალშიც იყოს კიდევ უფრო დიდი კორექცია, რომ ამ დონეს ჩამოვიდნენ, მაგრამ ფიქრობ, რომ ახლა ვინც კომპანიების ყიდვა შეიძლება, მომავალში შეძლო ამ ფასების ნიშნულებს აღარ დაუბრუნდნენ. ამიტომ ძალიან კარგი შესაძლებლობა განსაკუთრებით ეს პატარა კომპანიებზე. საინვესტიციო კაპიტალშიც 2021 წელს განვახორციელეთ რამოდენიმე ტრანზაქცია. ვერ ვთქვი, small cap-ი ვიყიდეთ, უფრო ჩვენი ხედვა იყო, რომ ეს კომპანიები, რომლებიც რამოდენიმე კომპანია ვიყიდე, პარტნიორი დაგვემატა და კიდევ არსებულმა პარტნიორმაც გაზარდა კაპიტალი, რადგან რადგან ხედავს, რომ რამდენად იდეალური შესაძლებლობაა ამ ყველაფერში და თვითონაც ჰქონდა ასეთი გამოცდილება. და ამ კომპანიებით, ამ კაპიტალით ვიყიდე რამოდენიმე კომპანია, ძალიან გრძელვადიანია. ვფიქრობ, რომ მომავალი 100 წელი დიდი ალბათობით ჩემი შეხედულებით სამივე თუ არა ორი მაინც იქნება. ვფიქრობ, მესამესაც აქ ძალიან დიდი პოტენციალი. მესამე ფინანსურ სექტორშია და ამ კომპანიას აქვს ნამდვილად პოტენციალი, რომ გადაიქცეს ერთ-ერთი ფინანსურ ინსტიტუტად და არავინ არ იცის, რა შეიძლება შესწლოა, როდესმე ბანკის ფუნქციებიც კი შეითავსოს. სხვა კომპანიები უფრო არის, მეორე ორი კომპანია, ასე ვთქვათ, ერთ-ერთი არის უფრო გასართობი entertainment, ასე ვთქვათ, კომპანია. მესამე უფრო კონგლომერატია, რომელიც ამერიკის ეკონომიკას, ვისპორტალში ამერიკის ეკონომიკა მოიაზრება და ფიქრობ, რომ ზუსტად ამერიკის ეკონომიკა ვისპორტალში, ასე ვთქვათ. ეს დეტალებზე ვერ გადავალ, თუ თქვენს გაინტერესებს საინვესტიციო კაპიტალში ცირე დაბანდება, შემომიერთდით. მე გარწმუნებით, რომ ისეთ პორტფოლიოს ხნ, რომელიც ფიქრობ რამოდენიმე წელში ყველა დაინახავს, რომ ასეთი პორტფოლი შექმნა არის ურთულესი და ასეთი პორტფოლი არის ძალზედ მთლიანად პორტფოლის რისკიანობა მოხდილობაში ძალზედ დაბალ ბიზნეს რისკიანი, ვიდრე ბევრს დღეს წარმოუდგენია და ფიქრობენ, რაღაც აქციები ძალიან რისკიანია, მაგრამ ჩვენი პორტფელი არის რაღაც ფანტასტიკური, ფიქრობთ, ძალიან გრძელვადაში პერსპექტივაში იქნება ძალიან მომგებიანი. თუ დაინტერესდებით, დამიკავშირდით, დეტალურად აგიხსნით ყველაფერს. დიდი მადლობა, კარგად ზრდებოდეთ. ნონა, როგორ ხარ?